ასაჟებენ. ესა ინგა გრიგოლიას ამბები 4-ზე კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დღეს დავით ლორთქიფანიძემ პირადად ჩემი და ამჯერად უკვე ჩემი შვილის მიმართ ღია მუქარა გამოუშვა პრესის ფურცლებიდან, რომ მისი ცხოვრების გარკვევი დაინტერესდება. გაზეთ ქრონიკასთან ინტერვიუში იგი ჩემ შვილზე საუბრობს და ამბობს, პრესაც და ტელევიზიაც იქნება ინფორმირებული, რატომ აქვს ინგა გრიგოლიას შვილს აგრესია და საიდან მოდის ეს ყველაფერი. მე ყველაფერს გავარკვევ, სხვათა შორის მე არ ვიცოდი მისი გამოხტომის ჩემ შვილზეა საუბარი. შემდეგ დამირეკა, ასეულობით ადამიანმა ბევრმა გამახსენა რაღაც თემები, სადაც პირადად იკვეთება გრიგოლიას შვილის, იკვეთება კი არა პირდაპირ ჩანს გრიგოლიას შვილის ინტერესები, ვისი გუნდის აქტიური მხარდამჭერია ის. სწორედ ამაზე გავაკეთებ განცხადებას ამ კვირის განმავლობაში. სხვათა შორის არც ეს ვიცოდი და მითხეს, რომ ეს გოგონა ყოფილა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი. მე არ ვკითხულობ, ვინ რატომაა შეყვარებული, ვის სათხავს შეყვარებული, თუმცა მე არ გამიკვირდება ზოგიერთის ყოფილი ან ახლანდელი შეყვარებული მაღალ ჩინოსანიც რომ აღმოჩნდეს. აწი ბევრი რაღაცი დავინტერესდები და ძალიან საინტერესოდ განვითარდება მოვლენები. აცხადებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დავით ლორთქიფანიძე. ახლა კი ჩემი ინგა გრიგოლიას პასუხი მას. მე რა საკვირველია, არ ვაპირებ ამ უზნეობის დეტალებში შეყოლას დეპუტატთან, თუმცა უერთდები არასამთავრობოების მოთხოვნას, რომ გამოძიებამ გაარკვიოს, რა დეტალებს შეიძლება ფლობდეს დეპუტატი ლორთქიფანიძე ჩემი ან ჩემი შვილის ცხოვრების შესახებ, ან რას ნიშნავს მისი მხრიდან ეს უცნაური ხაზგასმები ჩემს პირად ცხოვრებაზე. საერთოდ მაინტერესებს, ვინ ეკითხება დეპუტატს ადამიანების პირადი ცხოვრების ამბებს, რა იცის ასეთი, სწდება თუ არა ამ თავისი ინტერვიუებით ეთიკასა და დეპუტატის უფლებამოვალეობას. მაინტერესებს, რატომ ემთხვევა ასე უცნაურად მისი ტექსტი და მუქარა გამოხტომები დროსა და სივრცეში დაანონსებული ფარული კადრებით შანტაჟს, რა ინფორმაციებს აგროვებს, რა ინფორმაციებს ეძებს, რა ინფორმაციებს ნახულობს დეპუტატი ლორთქიფანიძე ჩემზე ან ჩემ შვილზე. არის თუ არა ეს ინტერვიუ მისი მხრიდან ღია მუქარა, რომ ამჯერად უკვე არა მხოლოდ ჩემი, არამედ ჩემი ოჯახის წევრის ცხოვრების დეტალებითაცაა დაინტერესებული. და ბოლოს, ჩემი ერთი გადაწყვეტილების შესახებ მინდა ახლა ეთერში ვთქვა. არასოდეს არც ერთ რესპონდენტზე არ მითქვა მსუარი მისი ძალიან დიდი აგრესიის და პოზიციის მიუხედავადაც კი ჩემს მიმართ. მაგრამ ესაა ის შემთხვევა, როცა მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ დეპუტატ ლორთქიფანიძეს, რომელიც მსგავსი ზნეობის ფარგლებში მოქმედებს და მეტყველებს, აღარასოდეს დაუთმო ჩემი გადაცემის პირდაპირი ეთერიდან არც ერთი წამი. დეპუტატის განცხადება, რომელიც თურმე ჟურნალისტის შვილის ცხოვრებით ინტერესდება, ჩემთვის არის უფრო მეტი ვიდრე მუქარა. დანარჩენს კი იმედი მაქვს გამოძიება გაარკვევს. ახლა კი რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, რამდენიმე დღე